ტურისტულად ერთ-ერთი ყველაზე შემოსავლიანი სეზონი მიიწურა. წლევანდელი ზაფხულის ტურისტული სეზონი პანდემიის პირობებში ყველაზე შემოსავლიანი აღმოჩნდა მართლაც და მართალია 2019 წლიან ნიშნულამდე ჯერ ბევრი გვიკლია, მაგრამ შემოსავლების მხრივ აღდგენის მაჩვენებელი პროგნოზებს დაემთხვა და Galt&Taggart-ის გათვლები 2019 წლის დაახლოვებით 33.2% შეადგინა. ევა ბოჭორიშვილი Galt&Taggart-ის კვლევების დეპარტამენტის უფროსი გვერდება საქმიან დილას ეთერში მაკროეკონომიკური პარამეტრების ანალიზით. ევა, დილამშვიდობისა. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. საინტერესო პერიოდი გავიარეთ და ჩემზე თავშივე დავუანოს მაყურებელს, რომ Galt&Taggart-ის თითქმის ყველა პროგნოზი ზუსტად ისე დაშდა, როგორც ამას ჩვენ წინა ეთერებში ვსაუბრობთ, მაგრამ მოდი მივყვეთ დეტალებს და დავიწყოთ ტურიზმით. ზაფხულის მაჩვენებელი როგორი არის? ზუსტად მესამედი გამოდის, 33.2%, რაღაცა მეათედებში არის სხვაობა. მოგესალმებით, პირველ რიგში მოგივუცხოთ ახალ სტუდიას, ნამდვილად კომფორტულად მოიწყვეთ. ხა რა შეეხება ტურიზმს, ალბათ ანუ ტურიზმი არის ერთ-ერთი კომპონენტი, რომელთან დაკავშირებითაც ყველაზე დიდი გაურკვევლობა იყო შაშანაც და წელსაც. თუმცა ეხა მეტნაკლებად რაც წლის დასაწყისში ჰქონდა პროგნოზი, დაახლოებით ჩვენ პროგნოზირებდით, რომ 2021 წლის განმავლობაში 36%-ით აღდგება ტურიზმის შემოსავლები 2019 წელთან შედარებით, ანუ არ შეგვიცვლია ეს პროგნოზი. იმიტომ რომ გაურკვევლობა იმდენად მაღალია, რომ აი ამ პროგნოზების ცვლაც რაღაცის გადაწყვეტილებასთან არის დაკავშირებული. ახლა რაც შეეხება აგვისტოს მონაცემს, წლიურად ახლა როგორც ისინი წინა წელს ძალიან დაბალი ბაზაა და ახლა ზრდის ტემპში დამბეჭდავია, თუმცა 2019 წელს რომ შევადაროთ, დაახლოებით 25%-ით არის აღდგენილი და თვითონ საინტერესოა ეს დინამიკა, რაც ქონდა აპრილიდან მოყოლებული, ანუ ტურიზმის გამოცოცხლება, აი თვე-თვესთან შედარებით ესეც შენელებულია წინა თვეებთან შედარებით. ან მაგალითად ივლისი-მაისი რომ შევადაროთ, ან აგვისტო-ივლისი, ანუ ოდნავ არის ზრდის ტემპი შენელებული, ესეც ანუ ახსნადია ის, რომ ანუ პანდემია გამწვავდა საქართველოსში და ასევე სხვა ქვეყნებში და მეორე ის, რომ აი ისრაელმა აკრძალა საქართველოს მიმართულებით ფრენები. ეს ყავით შეყვანილები და ცოტა ხნის წინ მოიხსნა. ეს ფაქტორი მოიხსნა და დადებითად იმოქმედებს, ანუ დარჩენილ თვეებზე 2021 წლის განმავლობაში. კიდე ხა რაც არის საინტერესო ტურისტთან დაკავშირებით, უნდა გამოვყოთ, რომ აი 2019 წელს აი ამ ვიზიტორების მიქსში დაახლოებით აი აგვისტოს რო შევხედოთ, ესეთი თანაფარდობა იყო 70%, 30%-თან. ეს ის ტურიზმი, ვინც არის აი ამ საერთაშორისო ვიზიტორებს, რასაც უყურებთ, ტურისტი, რომელმაც ღამე გაათია საქართველოში და ერთდღიანი ვიზიტორები. ახლა თუმცა წლევანდელ წელს თუ შევხედავთ, ახლა ძირითადად აი ეს დისტემპები რაც არის, ძირითადად ტურისტების ხარჯზე მოდის, ანუ ერთდღიანი ვიზიტორები კი იზრდება, მაგრამ უფრო მცირე დიტემპით, ანუ დაახლოებით ახლა აგვისტოში ტურიზმების წილი მთლიან საერთაშორისო ვიზიტორებში, რომელიც იყო 267,000 ვიზიტორი, ტურისტებმა შეადგინეს დაახლოებით 92%. ამიტომ ესე იგი აი ჯამურად რო შევხედოთ, ესე იგი თვითონ რაოდენობაში ვიზიტორების 2019 წელთან შედარებით დაახლოებით 26%-ით აღდგა და შემოსავლები, ანუ ჩვენი გაანგარიშებებით, ანუ ახლა 8 თვის მონაცემებით, მალე ეროვნული ბანკის გამოაქვეყნებს, უფრო მეტად არის აღდგენილი, დაახლოებით მესამედი აღდგა და ეს მიზეზი არის ის, რომ ამ ვიზიტორების მიქსში არის ტურისტების წილი გაზრდილი და ტურისტები უფრო მეტს ხარჯავენ, რა თქმა უნდა, ვიდრე ერთდღიანი ვიზიტორები. შეიძლება თუ არა შესაბამისად აქედან საშუალო რომ გამოვთვალოთ ღამის გათავებს, თქვა რომ ამ ეს მონაცემით ეს კოეფიციენტიც გვაქვს გაზრდილი. საშუალოდ კი, ანუ ხა მაინც ძალიან დაბალი მონაცემებია, თუმცა აი ესე იგი საშუალოდ როგორც აღნიშნე, აი ამ ვიზიტორების მიქსში ტურისტების წილი გაზრდილია, რადგანაც ახლა ერთდღიანი ვიზიტორები ჩვენ გვყავდა მეზობელი ქვეყნებიდან და ახლა ისეთი გახშირებული ეს ერთდღიანი ვიზიტები არ არის წინა წლებთან შედარებით, იმიტომ რომ ჩვენ მეზობელ ქვეყნებში ეპიდემიური სიტუაცია ანუ არასახარბიელოა და ახაც ანუ დამატებითი რეგულაციებია საზღვის კვეთასთან დაკავშირებით. თვითონ ახლა გამოვყოფდი კიდე ტოპ ვიზიტორების ქვეყნებს, ანუ რომელმაც ყველაზე მეტი კონტრიბუცია შეიტანეს აგვისტოს ვიზიტორების და ეს არის რუსეთი, შემდეგ მოდის უკრაინა, თურქეთი და საუდის არაბეთი. ანუ წინა თვეებს რო შევხედოთ, აქ ისრაელიც იყო აი ტოპ 15 ქვეყანაში, თუმცა ახლა აგვისტოში ვეღარ ხედავს და ამასაც ობიექტური ახსნა გააჩნია და ვიმედოვნებთ, რომ მომდენო თვეებში ისევ დაბრუნდება ეს სტრუქტურა. რეალურად შეიცვალა წინა
COVID-ამდე პერიოდში და ერთ-ერთი სამეზობლო განსაკუთრებით აქტიური იყო. შეცვლილი არის კი, ანუ ძირითადად ვიზიტორები იყვნენ ხოლმე, ანუ მონაცვლეობით, ანუ ტოპ ვიზიტორები მეზობელი ქვეყნები, ხო? რუსეთი, აზერბაიჯანი და ასე შემდეგ და ეხა ამ ეტაპზე შეცვლილია, ვთქვათ, აი უკრაინაც მეორე ადგილზეა, როდესაც არასოდეს არ ყოფილა ხოლმე ესეთ პოზიციებზე. ანუ ხა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხა იმდენად მაინც დაბალი ციფრები ამ ტურიზმში, რომ აი ხა რაღაც ამისი დამატების დეტალური ანალიზი ამ ეტაპზე არაფერს არ მოგცემს. ანუ მთავარი არის ხა მოლოდინები 2022 წელთან დაკავშირებით. ანუ ჩვენ ხა ვიმედოვნებთ, რომ 2022 წლიდან ტურიზმი სწრაფად აღდგება და დაუბრუნდება უკვე 2019 წლის მაჩვენებელს. ამ ეტაპზე ესეთი პროგნოზი გვაქვს. თუმცა ესეც კოვიდზე იქნება დამოკიდებული. პანდემიით აიხსნა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების საკმაოდ შემცირებული მაჩვენებელი. თუმცა თუ გადავხედავთ ტენდენციას, 2021 წლის შედეგები არ არის გამონაკლისი შემცირებით უცხოურ ინვესტიციებში. რა ეტაპზე ვართ ამ მიმართულებით და რამდენად იზიარებთ აი ამ BMG-ს შეხედულებას, რომ ეს ტენდენცია არ შეიძლება მხოლოდ პანდემიას დაუკავშიროთ? არის, ანუ თქვენ რასაც საუბრობთ იმაში, ან ჭეშმარიტება, შეგვიძლია ვთქვათ, რომ არა მარტო პანდემია, არამედ ანუ ზოგადად ქვეყანაში როგორია მაკროგარემო, როგორია პოლიტიკა, როგორია მოლოდინები და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ანუ საინვესტიციო გადაწყვეტილებებზე მნიშვნელოვან გავლენას ახდენს. და მეორე კიდე, ანუ ის, რომ ვთქვათ, უკვე დავინახოთ ჩვენ FDI-ის სტატისტიკაში ეს უკვე თანხები, ამას აი ამ ეტაპზე კი არ ჭირდება მუშაობა, შეიძლება აი უფრო კარგად რო გვემუშავა მაგათად პანდემიამდელ პერიოდში 2019 წელს ის პროექტების განხორციელება, ანუ ერთ რაში ხო ამთავრდება, ხო, ანუ ეტაპობრივად დავინახავდით ამ თანხების ჩარიცხვას. და რა თქმა უნდა, ამ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მიმართულებით არასახარბიელო რიცხვებია და ეს გრძელდება. თუმცა ხა პოზიტივი წინა კვარტლებთან შედარებით ის არის, რომ კლება გვაქვს, მაგრამ უფრო ნაკლები, დაახლოებით 3%-ით შემცირდა მეორე კვარტალში ინვესტიციები, ვიდრე ეს იყო მაგათაც თუნდაც პირველ კვარტალში, როდესაც 23%-იანი კლება ჰქონდა. ანუ ზოგადად რო შევხედოთ, ანუ ინვესტიციების მოცულობა მთლიანში და პროდუქტთან მიმართებაში, როდესაც ანუ საქართველოში ერთ-ერთი მაღალი იყო ხოლმე, დაახლოებით 10%-ის ფარგლებში და ამით აი რეგიონის ქვეყნებში და მსოფლიოში ერთ-ერთი გამორჩეული ვიყავით, ამ ეტაპზე არის დაახლოებით 4-5%-ის ფარგლებში მთლიანში და პროდუქტის. და ახლა ჩვენ ზოგადად მომავალზე, როდესაც ვაკეთებთ ხოლმე რაღაც პროგნოზებს, ვფიქრობთ, რომ ახლა მომავალი წელი, რადგანაც ანუ ტურიზმის აღდგენას ველოდებით, ეს ეკონომიკურ ზრდას მნიშვნელოვნად დაეხმარება და კვლავ მაღალი ტემპით ველით, რომ ეს ზრდა გაგრძელდება. თუმცა აი 2023 წლიდან ვფიქრობთ, რომ თუ არ მოხდა ამ ინვესტიციების მოსიზიდვაზე აქცენტის გაკეთება, შესაბამისად გაგვიჭირდება ესეთი მაღალი ზრდის ტემპების მიღწევა, როგორიც ან ჩვენ არ ქვეყანას ჭირდება. რაც იმას ნიშნავს, რომ ეხლა თუ არ დავიწყოთ მუშაობა 2023 წლისათვის, ამ პესიმისტური პროგნოზის ახდენა უფრო რეალისტურია, ვიდრე ოპტიმიზმის განწყობა. სექტორალურად, ევა, რა მეცნიერებები შეიძლება რომ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში დავინახოთ და აი ენერგეტიკა ერთ-ერთი ყველაზე ინვესტიცია მიმზიდველი მიმართულება იყო ხოლმე, დღესაც საკმაოდ დიდ მოცულობას წილს იკავებს საერთო ჯამში, მაგრამ ცალკე რო ავიღოთ, მნიშვნელოვანი კლება ჰქონდა. სად გვაქვს ეგრეთ წოდებული წითელი შუქიანთებული განსაკუთრებით, რომ ამ მიმართულებით გვაქვს ინტერესის შემცირება და გაჩნდა თუ არა რამე ახალი? ამ შემთხვევაში ხა ტენდენცია სექტორებს რო შევხედოთ, მიუხედავად იმისა, რომ ხა წამყვანი სექტორები რაც იყო მეორე კვარტალში ყველგანს დაგვაქვს წინა წელთან შედარებით, ხა აი ამ წინა წელს იმდენი დაბალი ბაზარო, ამით მსჯელობა ძალიან არასწორი იქნებოდა, ხო? ანუ ძირითადად ხა ეს რაც შემცირებულია ინვესტიციები ბოლო ორი წელია, საფინანსო სექტორი რჩება, დაახლოებით მე-13-ზე მეც იღებს მთლიანი ინვესტიციების და აი დანარჩენი სექტორები, აი ბოლო წლებში ანუ ყველაზე მიმზიდველი იყო ხოლმე ხა ბიპი თავისთავად, ანუ ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა, უძრავი ქონება, მშენებლობა, აი ეს დარგები იყო ხოლმე ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი. ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით ხა
რა მოლოდინებიც არის თვითონ ტურისტთან მომავალში, აგრეთვე მშენებლობის, ან ტურიზმიდან გამომდინარე ამ საცხოვრებელ ფართებზე მოთხოვნასთან და ასე შემდეგ, ფიქრობენ მომავალშიც გაგრძელდება. თუმცა გვჭირდება ახლა უფრო სხვა დარგებიცაც დავაინტერესოთ, რომელშიც არის რაღაც ინტერესი, მაგრამ კიდევ უფრო გაძლიერდეს, მათ შორის აი მრეწველობა მნიშვნელოვანი, რადგანაც უფრო მეტი დამატებითი ღირებულების შექმნა არის ამ კუთხით შესაძლებელი და უფრო ანუ ეკონომიკურ დაშიც კონტრიბუციაც მნიშვნელოვანი იქნება. ანუ საჭიროა რომ იგივე ხა სოფლის მეურნეობაშიც ან ძალიან მიზერულ დონეზეა ინვესტიციები არის მთელი რიგი სექტორები, სადაც შეგვიძლია რომ ეს ინვესტორები დავაინტერესოთ და პოზიტიურად აისახებას დაზე. მაგრამ ამისთვის მუშაობა გვჭირდება. ტურიზმიდან შემოსავლები, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები და ლარი, რომელზეც გავლენას იდეაში ეს ორი კომპონენტი მნიშვნელოვნად ახდენს. ამ პერიოდის განმავლობაში თვალსაჩინოდ შედარებით ეროვნული ვალუტის სტაბილურობას. მაგრამ იმ ფონზე რომ ტურიზმი ახლა უფრო მილევად რეჟიმში გადავა, უცხოური ინვესტიციების განსაკუთრებულ მოვლენას არ ველოდებით, რეზერვების შევსებაც ინტერვენციებით, ანუ დოლარს ამოღებით დიდად არ მომხდარა, რა სადვართ ამ ნაწილში და რა ელოდება ეროვნულ ვალუტას თქვენი დათვლებით, როცა შემოსავლებს ჩახედავთ ერთიანად, თვითონ ეს ჯერჯერობით ზედაპირული მონაცემები გვაქვს სავაჭრო ბალანსთან დაკავშირებით, მაგრამ ანუ დაახლოებით ალბათ კეთდება. აი ხა რასაც უყურებთ თვითონ აი თვითონ სავალუტო ნაკადებს, რაც გვაქვს იგივე ექსპორტიდან, ფულად ეგზამინებიდან, ტურიზმიდან და ინვესტიციებიდან, ხო? ერთ-ერთი ანუ ფაქტორი, რაც ანუ ბაზარს დაემატა წელს და აქედან დამატებითი შემოსავალი მივიღეთ წინა წლისგან განსხვავებით, არის ტურიზმი. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ეს დაბალი მონაცემები, ანუ რასაც უყურებთ და ეხა ვალუტის კურსსაც რო უყურებთ, ანუ არის ნამდვილად დამატებითი ფაქტორი. იმის რომ აი ვთქვათ ვალუტა მეტნაკლებად სტაბილურობას ინარჩუნებს. აგვისტოში როგორც მოგახსენებათ, იყო ერთი ინტერვენცია, ამას ალბათ უკავშირებთ უფრო რაღაც შეიძლება რაღაც ერთჯერადი მოთხოვნა იყო ბაზარზე, იმიტომ რომ აღარ გაგრძელებულა იმის მერე და ლარიც სტაბილურობას ინარჩუნებს. ანუ ფიქრობთ ახლა ჩვენი მოლოდინი ლართან დაკავშირებით იმის გამო, რომ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ტურიზმი გრძელდება, ფიქრობთ რომ ან წელს მიუხედავად იმისა, რომ ბევრი რისკ ფაქტორია, რაც ვალუტაზე მოქმედებს, ეს არის პოლიტიკური, არჩევნებთან დაკავშირებით, მათ შორის პანდემია, რომელიც ანუ არა გვაქვს ბოლომდე, ხო, დაძლეული. ან მიუხედავად ამისა, წელს ჩვენ მნიშვნელოვან მერყეობას, აი როგორც წინა წელს იყო ზუსტად იმიტომ, რომ ტურიზმი გრძელდება, აღარ მოვალით და დაახლოებით ჩვენი პროგნოზი არის, რომ ლარი, აი წლის მეორე ნახევარში 3.1 3.2-ის ფარგლებში იქნება. ახლა რასაც უყურებთ ამ ეტაპზე, ეს აი ამ პროგნოზი რაც გვაქვს იმის ფარგლებშია, თუმცა არის კიდე აი რისკ ფაქტორები, აი როგორი იქნება საიმპორტო მოთხოვნა, იმიტომ რომ სეზონურობა ყოველთვის ახასიათებს ლარს და ახლა მოკლედ აგვისტოში წინასწარი მონაცემი რაც გვაქვს, იმპორტი მნიშვნელოვნად მაღალი ტემპით გაიზარდა წინა თვეებთან შედარებით. აი ამ ზოგად ბალანსსაც დიდი მნიშვნელობა ექნება და დიდი გავლენა ექნება ლარის კურსზე. თუმცა როგორც აღნიშნე, ამ ეტაპზე აი ხა რასაც უყურებთ, ჩვენ არ მოველით მნიშვნელოვან მერყეობას და ამავდროულად მოველით, რომ ეროვნული ბანკი ჩაერევა, იმიტომ რომ ახლა ლარის კიდევ უფრო მეტ მერყეობას, რა თქმა უნდა, გავლენა ექნება ინფლაციაზე, რომელიც ისედაც მაღალია და ვფიქრობ, რომ ამ კუთხით ლარის დასტაბილურება და ანუ ლარის დაჭერა კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე თქვა წინა წელს იყო. ინფლაცია მნიშვნელოვანი გამოწვევა, რომელიც ეროვნული ბანკის პრეზიდენტმაც ისაუბრა და ალბათ წლის ბოლოს გვექნება რეკორდული მაჩვენებლები, მაგრამ რაღაცა ფორმით იქნება ყველა რესურსი გამოყენებული იმისათვის, რომ და მაქსიმალურად იყოს ეს ბალანსი ნაპოვნი. მადლობა ევა საინტერესო მიმოხილვისათვის. ევა ბოჭორიშვილი, გალტენტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი, საუბრობდა საქმიან დილას ეთერში.